ფონდი იავნანას საიუბილეო მარათონში ქალაქი რუსთავიც ჩაერთო. იავნანას ეგიდით რუსთავის გიგა ლორთქიფანიძის სახელობის დრამატულ თეატრში რეჟისორ ლევან სვანაძის სპექტაკლი შენსკენ სავალი გზები წარმოადგინეს. პრემიერიდან შემოსული თანხა ქველმოქმედებას მოხმარდება. ქველმოქმედება განხორციელდა სატელეფონო ზარების მეშვეობითაც და მასში წარმოდგენაზე მყოფმა თითოეულმა მაყურებელმა მიიღო მონაწილეობა. ღონისძიებას რუსთავის მერი დავით ჯიქია და ქვემო ქართლის გუბერნატორი გიორგი მღებრიშვილნი დაესწრნენ. დღევანდელი დღე არის ერთობლივი ღონისძიება რუსთავის თეატრის და ფონდი იავნანასი. ეს არის საქველმოქმედო ღონისძიება. დღევანდელი პრემიერიდან შემოსული თანხები გადაირიცხება ფონდი იავნანასში. მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ყველა ჩვენთაგანის ჩართულობა ამ საქმეში. დიდ მადლობას მოვახსენებ ფონდი იავნანას და პირადად ბატონ პაატა ბურჭულაძეს, რომელიც პირველივე შემოძახილზე მთელი საქართველო ერთ მუშტად იკვრება და მზად არიან დასახმარებლად იმ ადამიანებისა, რომლებსაც ეს ესაჭიროებათ. მანამ სანამ საქართველოში ერთი გაჭირვებული მაინც იქნება, რომელიც ჩვენ დახმარებას ელოდება, ჩვენ მზად უნდა ვიყოთ და ერთად უნდა ვიდგეთ მათ დასახმარებლად.